ქართულიოცნების ხდომა პროტესტის და პოლიციის ძალადობის ფონზე და მმართველი გუნდის პოლიტიკური გზავნილები, რას პასუხობს ოპოზიცია ბიძინა ივანიშვილს. Დესიკვიციან სასამართლომ ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა, რა მტკიცებულებები აქვს გამოძიებას მეგობრის მკვლელობაში ბრალდებულის წინააღმდეგ. მოგესალმებით, ეს არის მთავარი 3 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. ქართულიოცნების შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან პროტესტის და დაპირისპირების ფონზე. დაახლოებით 2 საათიანი კონსულტაციების შემდეგ ივანიშვილი ჟურნალისტებთან ისევ არ გამოჩენილა. განმარტებები მმართველი გუნდის ლიდერებმა და პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ გააკეთეს. ხელისუფლების გზავნილებში კი დღეს პირველად გაჩნდა ტერმინი, რომლითაც ისინი ვადამდელ არჩევნებს უკვე აღარ გამორიცხავენ. უფრო კონკრეტულად, რა განცხადებები გაკეთდა ქართულოცნებაში გამართული შეხვედრის დასრულების შემდეგ ნინო სამყურაშვილი გვერდდება მმართველი გუნდის მთავარი გზავნილებით პირდაპირ ეთერში. დღეს მმართველი პარტიის ლიდერები არ გამორიცხავენ იმას, რომ შესაძლოა ქვეყანაში ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ამბობს, რომ უნდა შეეცადოს ქვეყანა ოპოზიციონერებს, რომ ქვეყანაში არ ჩატარდეს ვადამდელი რიგგარეში არჩევნები, მაგრამ თუ ეს მოხდა, ესეც არ იქნება გასაკვირი, მაგრამ დღეს მოუწოდებდნენ ისინი ოპოზიციასაც, რომ ისინი მოემზადონ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის და ამისათვის არა ქუჩაში იდგნენ, არამედ დაიწყონ ამომრჩეველთან უკვე აქტიური შეხვედრები. ასეთი იყო დღეს საპარლამენტო უმრავლესობის გზავნილი, ასევე კითხვაზე თუ რატომ არ გამოდის ბიძინა ივანიშვილი და რატომ არ უხსნის საზოგადოებას, თუ რატომ მოატყუა პროპორციულ სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები დღეს აცხადებდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილი საზოგადოებას საკმარისად ესაუბრება და მათი განცხადებებით საკმარისი არის ახსნა განმარტებებისთვის და ბიძინა ივანიშვილი სწორედ ამიტომ არ აკეთებს ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ახსნა განმარტებებს. ქაოტურ სისტემაში, სკანდალურ ვითარებაში არჩევნების ჩატარება მოგვიტანს ცუდ შედეგს. პატარა ქვეყანა ვართ და ბევრი გამოწვევებია ჩვენ წინაშე. სულ მალე იქნება არჩევნები. მოემზადოთ. პროტესტი არსებობს ხალხში. იცით რა, ესე ხალხის სახელით ნუ ლაპარაკობთ რა. გარკვეული არის სხვადასხვა მოსაზრებები. კი, სხვადასხვა მოსაზრებები. როდესაც იქნება არჩევნები 2020 გულისხმობთ და ვადამდელს გამორიცხავთ თქვენ? თუ როგორ იქნება? საერთოდ არაფერი არასდროს არ უნდა გამორიცხო, მაგრამ ამის წინაპირობა რაიმე არც კანონიერი და არც ემოციური არანაირად სახელმწიფოში არ არსებობს. ხალხი ელოდება ბიუჯეტს, ხალხი ელოდება მდგომარეობის გამოსწორებას და ხალხი ელოდება იმას, რომ ქვეყანა შეენარჩუნებს სტაბილურობა. ბიძინა ივანიშვილის პოზიციის გაზიარება, მას არასდროს თავის პოზიციის გაზიარება არასდროს გაჭირვებია. რატომ არ მოდის პირადად თქვენ რატო არ გაბარებთ ესე პასუხებს ამასთან დაკავშირებით თქვენ პირადად ეს არ არის ის თემა რომელიცაც შეიძლება ბიძინა ივანიშვილს რაიმე საყვედური უთხრათ არ არის ეს ამ ადამიანის დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ გავიგე ხო ვლაპარაკობ და თქვენს რო ლაპარაკობთ ხო არ გამოვა ესე მისი დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ იცით თქვენ ბევრ რამეში გამოიხატება მათ შორის პერიოდულად დეტალურ საუბარში და საკმაოდ გულახდილ საუბარში ყველას მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას მოემზადონ საპარლამენტო არჩევნებისთვის და ესაუბრონ ხალხს. ისინი 2020 წლის 31 ოქტომბრისთვის არის გათვალისწინებული არჩევნები და ასე უნდა ჩატარდეს. არ გამორიცხავთ რიგგარეში არჩევნებს. როდის იქნება შემდეგი არჩევნები? მე კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, რომ ქვეყანა უნდა მუშაობდეს იმ ციკლებით, რომელიც არის გათვალისწინებული ქვეყნის კონსტიტუციით. ეს არის 4 წლიანი საპარლამენტო ციკლი და კონსტიტუციის მიხედვით 31 ოქტომბერს 2020 წელს უწევს საპარლამენტო არჩევნების გამართვა. აქედან გამომდინარე, ყველას მოუწოდებ, რომ მოემზადონ 2020 წლის 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების გერმანული მოდელი არ არის თავსებადი იმ კონსტიტუციურ მოცემულობასთან, რომელიც არის ჩამოყალიბებული. ან კონსტიტუციასთან არ არის თავსებადი. აქედან გამომდინარე, ამაზე მსჯელობა არის შეუძლებელი სამართლებრივი მიზეზით.
ის რაც ხდება გარეთ ეს არის მხოლოდ ქარიშხალი ჭიქაში და ამით ჩვენ აჟიოტაჟი და აურზაური არ უნდა შევქმნათ. ასეთი იყო დღეს ირაკლი კობახიძის განცხადება. საქართველოს ოცნებაში მიიჩნევენ რომ გარეთ ახლა ვინც დგას და აპროტესტებს იმ გადაწყვეტილებებს რომელიც ქართული ოცნების მხრიდან რამდენიმე დღის წინ იყო მიღებული რეალურად არ არის მათი პროტესტი. გულწრფელი და ოპოზიციაში უმრავლესობაში ამბობენ რომ ოპოზიციის გადაწყვეტილებებს ისინი დაელოდებიან, მაგრამ მათი მხრიდან ახლა ქუჩაში დგომა ეს მხოლოდ არის ამორჩევლის მოტყუება და რეალურად კიდევ ერთხელ ქართულ ოცნებაში დღეს მოუწოდეს ოპოზიციას რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მათ მზადება უნდა დაიწყონ და დრო ტყუილად არ უნდა დაკარგონ. გარეთ იყო შეკრებილი დღეს პარტიის ოფისთან 2-3 ათეული ადამიანი და ისეთი შტაბ-ეშლება შეგექმნებოდა ადამიანს, ანუ ისეთ ადამიანს, რომელიც უშუალოდ არ იყო ამ ყველაფრის მომსწრე, რომ იქ ხდებოდა რაღაცა უბედურება. ქარიშხალი ჭიქაში არ უნდა შეიქმნას, ყველაფერი იქნება მშვიდად და ყველას ისინი თუ გააგზელებენ რადიკალური ნაბიჯების გადადგმას ჩვენი ოპონენტები, ისინი კიდევ უფრო მეც წააგებენ შემდეგი არჩევნებისთვის. რადიკალურ ნაბიჯებს გეგმავენ და ახორციელებენ ჩვენი ოპონენტები, ჩვენ ვესაუბრებით ხალხს, ანუ ჩვენ დამატებით ქულებს ვიწერთ არჩევნებისთვის და ისინი კარგავენ რესურს არჩევნებისთვის. ამიტომ მათ მოუწოდებ, რომ ისინი დაკავდნენ ამით, ისინი ესაუბრონ ხალხს და ნუ ესაუბრებიან ერთმანეთს. ასეთ შემთხვევაში მათ აქვთ მეტი შანსი, რომ ცოტა მეტი, ასე ვთქვათ, შედეგი აჩვენონ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებში. პატივი უცეთ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც იქ დგას, თუმცა საზოგადოება შეაფასებს შემდეგ რა კატეგორიაში გაიყვანოს ეს რაც იქ ხდება, ცხადია ეს შეფასდება. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ მაინც პატივისცემით უნდა მოვაკიდოთ ნებისმიერ ადამიანს. მთავარი ყველამ დაიცვას კონსტიტუცია, არ დაილღვეს წესრიგი, ორივე მხარისათვის ეს აუცილებელია. ჩვენ ძალიან ბევრი გაკვეთილი გავიარეთ ამ ბოლო ხნის განმავლობაში და იმედი მაქვს, რომ ორივე მხარე, როგორც ჩვენ, ასევე ოპოზიციას ამ გაკვეთილების გათვალისწინებით უფრო ღირსეულად ჩავატარებთ ნებისმიერი ტიპის პროტესტისადმი დამოკიდებულებას და ვიფიქრებთ იმაზე, რა ჭირდება ამ ქვეყანას სამომავლოდ. საპარლამენტო უმრავლესობის ხდომა დღეს 2 საათის განმავლობაში გაგრძელდა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში როსტომეფის სასახლეში. დღეს საპარლამენტო უმრავლესობის ხდომას ხელმძღვანელობდა ბიძინა ივანიშვილი, როდესაც ხდომა დასრულდა და გამოვიდნენ ჩვენთან მმართველი პარტიის ლიდერები. მათ თქვეს, რომ დღეს რაიმე გადაწყვეტილებები საპარლამენტო თანამდებობის გადანაწილებასთან დაკავშირებით არ ყოფილა მიღებული, რადგანაც უნდა გაიმართოს ჯერ ბიუროს ხდომა, იქ უნდა დაფიქსირდეს ოფიციალურად იმ წევრებმა, რომლებმაც 12-მა წევრმა, რომელმაც დატოვა საპარლამენტო უმრავლესობა, ეს ყველაფერი ოფიციალურად უნდა გაფორმდეს და ამის შემდეგ დაიწყება გადანაწილება კონკრეტული თანამდებობების. დღეს ძირითადად მსჯელობა იყო პროპორციულ სისტემაზე გადასვლაზე უარისქმასთან დაკავშირებით, თუ რას აპირებს მმართველი პარტია და დღეს ქართულ ოცნებაში კიდევ ერთხელ განმარტეს, რომ ის შეთავაზებები, რომელიც ოპოზიციის მხრიდან კეთდება, რომ პროპორციული სისტემა შესაძლოა შებრუნდეს ხელახლა განხილვაში აღარ მოხდება, ასევე საუბარი აღარ არის გერმანულ მოდელთან დაკავშირებით. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში 2020 წელს საპარლამენტო არჩევნები ისევ შერეული სისტემით ჩატარდება და ქვეყანას ისევ მაჟორიტარები ეყოლებიან. ქართულ ოცნებაში გამართული შეხვედრის დეტალებით ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ხელისუფლება იძულებული გახდება დააკმაყოფილოს ოპოზიციის ყველა მოთხოვნა და ვადამდელი არჩევნები პროპორციული წესით ჩანიშნოს. ამ მიზნის გარშემო გაერთიანებული მთელი ოპოზიციური სპექტრი მასშტაბური და უწყვეტი პროტესტისთვის ემზადება. ხვალ 3 საათზე რუსთაველზე შეკრებისკენ მოუწოდებენ ყველას, ვინც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ტრიუკის შემდეგ თავს მოტყუებულად გრძნობს. დღეს აქტივისტებმა ქუჩებში ფლაიერებიც დაარიგეს. მაკა ანდრონიკაშვილი გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და მოგვიყვება თუ რა პასუხი აქვს ოპოზიციას უმრავლესობის დღევანდელი სხდომის შემდეგ გაკეთებულ განცხადებებზე. ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი შეშინებულია, ასეთია ოპოზიციის ლიდერების შეფასება, რომლებიც ქუჩაში სწორედ ქართული ოცნების გადაწყვეტილებამ გამოიყონა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ დღეს ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან პირველად ნახსენების სიტყვარი გარეშე არჩევნები სწორედ იმის დასტურია, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს მოლოდინი, რომ ის არჩევნებში პროპორციული წესით გაიმარჯვებს. ოპოზიციის ლიდერების განცხადებით, ერთადერთ შემთხვევაში ჩატარდება საქართველოში რიგ გარეშე არჩევნები.
იმ შემთხვევაში თუ ის გაიმართება პროპორციული წესით. სხვა შემთხვევაში ხელისუფლების ოპონენტები არ აპირებენ დათანხმებას და არ აპირებენ ქართული ოცნების თამაშში ჩაბმას. მათივე თქმით, ქართულ ოცნებას არ აქვს მოლოდინი, რომ ისინი პროპორციული წესით აიღებენ საკმარის ხმებს, სწორედ ამიტომ ცდილობს ოპოზიცია და ქართველი ხალხი შეითრიოს საკუთარ თამაშში, რომელიც რიგგარეში არჩევნებია და ეს რიგგარეში არჩევნები ჩაატეროს შერეული, ანუ მაჟორიტარული და პროპორციული სისტემით. რაც შეეხება გერმანულ მოდელს, ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ ხელისუფლების განცხადება თითქოს ამ მოდელს სჭირდება საკონსტიტუციო ცვლილებები არის მორიგიტყული ქართული ოცნების მხრიდან, რადგან კონსტიტუციაში არცად არ არის ნათქვამი, რომ ამისთვის საჭიროა საკონსტიტუციო ცვლილება. პირიქით, საჭიროა მხოლოდ საარჩევნო სისტემაში ცვლილების შეტანა, ამისთვის კი 76 ხმა. ოპოზიციას პარლამენტში აქვს 45 ხმა, შესაბამისად, მხოლოდ 31 დეპუტატის მმართველი გუნდის 31 დეპუტატის ხმა არის საჭირო იმისთვის, რომ ქვეყანაში ჩატარდეს არჩევნები გერმანული მოდელით და დეპუტატებმა პარტიებმა მიიღონ მხოლოდ იმდენი მანდატი, რამდენსაც განსაზღვრავს პროპორციული წესი. როგორც უკვე გითხარით, ოპოზიციის ლიდერები ქართული ოცნების შეთავაზებაზე ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით თუ ის ჩატარდება შერეული სისტემით არ არიან თანახმა. იმ სისტემით, რომლითაც ისინი აპირებენ ქართულ ხალხს მოპარონ არჩევანი და სწორედ იმიტომ რომ ნანახი აქვს, რომ პროპორციულად ხალხის ხმებით, იმ პროპორციით, როგორც ქართული ხალხი გადაწყვეტს, ისინი აგებენ და უნდათ ისევ რაიონული ლორდების ეგრეთ მაჟორიტარების მეშვეობით ხელისუფლება გაიხანგრძეონ, ეს არ გამოვა. ასეთ არჩევნებს ისინი ფიზიკურად და პრაქტიკულად ვერ ჩაატარებენ. დრო არის შეეგუონ, შეხედო რეალობას თვალებში, რომ ასეთი არჩევნები ვერ ჩატარდება. არც ერთი პოლიტიკური პარტია, არც საზოგადოება, არც არასამთავრობო ორგანიზაციები, არც სამოქალაქო აქტივისტები და არც უბრალოდ პატიოსანი მოქალაქეები მათ ასეთ არჩევნებს არც რიგგარეშეთ და არც რიგითად არ ჩაატარებინებენ. ეს არის ის, როდესაც ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის დავალებით პირდაპირ ამბობს, რომ მათ არ სურთ რეალურად დიალოგი ადამიანებთან, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბიძინა ივანიშვილთან დიალოგის დრო ამოწურულია. ასე რომ ის მოთხოვნები, რომელიც არსებობს დღეს, ეს არის მთავრობის შეცვლა, გადადგომა და ვადამდელი არჩევნები, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ მოთხოვნები შესრულდება. საქართველოს მოქალაქეები აიძულებენ, რომ ეს მოთხოვნები შესრულდეს. დღეს მათ განცხადებები არ გავკვეთეთ, მათ რაღაც ადგილზელოები ქვეს, ისევე როგორც გუშინ პარლამენტის თავმჯდომარე მითომ ბრიფინგი რომ ჩაატარა. ისინი არიან სრულაგონეში, არიან ძალიან შეშინებულები და ეს ამაზე მეტყველებს ის, რომ გუშინ მათ ჩაატარეს რაღაც სხდომა, სადაც განიხილეს ბიუჯეტი თითქოს მომავალ ამით ისინი აჩვენებენ მათ უმრავლესობაში დარჩენილ კიდევ რამოდენიმე ადამიანს ძალის დემონსტრება ხდება, ამით აჩვენებენ რომ არიან მაგრები, არ ეშინათ არაფრის, თვითონ არ ხდება არაფერი. რა თქმა უნდა, მათ მოუწევთ ყველა დათმობაზე წასვლა. ესენი არიან ჩვეულებრივი მატყუარა ადამიანები, რომელმაც მთლიანად ამოწურა დობის რესურსი საზოგადოების მხრიდან. ძალიან შეშინებულები არიან. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიყოთ ახლა მაქსიმალურად მობილიზებულები, ერთიანები ისე როგორც არასდროს, რომ ბოლომდე მივიყვანოთ ეს ბრძოლა. აუცილებლად ისინი დამარცხებენ. მე მახსოვს კარგად კობახიძის განცხადებები, როცა ამბობდა ხელმოღერებული, რომ არ გადადგებოდა პარლამენტის თავმჯდომარეობიდან. გადადგა და ძალიან შეშინებული, დამალულიც იყო, რამდენიმე თვის მასზე ხმის ამოღებას ვერ ბედავდა. აი ესე მოუწევს ყველა ადამიანს, ვინც ატყუებს ხალხს. იქნება ინიცირება, პარლამენტში ოპოზიციური ფრაქციები ამას წამოიწყებენ, იქნება მსჯელობა, უბრალოდ კობახიძე წინასწარ ამბობს, უნდა გაამართლოს, რატომ იქნებიან ისინი წინააღმდეგ. ამდენ ჩვენ ძალიან ესეთ ეფექტური სვლა მოვძებნეთ. ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რა ვქნა, ვერ დავარწმუნე ხალხი და ამიტომ 12 დეპუტატი დამაკლდაო. გერმანულ მოდელში მას +25 აქვს რეზერვში და თუ ის პროპორციული მაჟორიტარული სისტემის ამ ვერსიაზეც ვარ სიტყვის, რომელიც მაჟორიტარების ინტერესებსაც ითვალისწინებს, იმიტომ რომ 73 მაჟორიტარული ოლქია პარტიების მეწარდგენილი. ასეთ შემთხვევაში კიდევ უფრო გაკოტრდება პოლიტიკურად, ქვეყნის გარდა და ქვეყნის შიგნით გამოჩნდება, რომ მას სამართლიანი საარჩევნო სისტემა კი არ უნდა, არამედ მას უნდა მიიტაცოს ცოტა ხმით ბევრი მანდატი. ოპოზიციის ლიდერები უკან დახევას არ აპირებენ. მთავარი მოთხოვნა ძალაშია, გადადგეს ქართული ოცნების მთავრობა, დაინიშნოს რიგგარეში არჩევნები და ის ჩატარდეს პროპორციული წესით. მზადება უკვე დაწყებულია. ოპოზიციის ლიდერები მოქალაქეებს ხვდებიან, დარიგებულია საინფორმაციო ფლაიერები და ისინი ყველა იმ ადამიანს, რომლებიც თავს მოტყუებულად გრძნობენ ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან, ხვალ 15 საათზე პარლამენტის შენობის წინ ეპატიჟებიან. გარდა ამისა, ოპოზიციის ლიდერები გეგმავენ შეხვდნენ საერთაშორისო ორგანიზაციებს
ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ასევე არასამთავრობო სექტორს და გააცნონ საკუთარი გეგმები, ასევე ქვეყანაში შექმნილი კრიზისული პოლიტიკური ვითარება. მადლობა, მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა ოპოზიციის შეფასებებით პირდაპირ ეთერში. სამართალდამცველების კორდონით გარშემორტყმული შენობა მმართველი პარტიის ლიდერების და ბიძინა ივანიშვილის პირად კომფორტზე დღეს პოლიციის გაძლიერებული შემადგენლობა ზრუნავდა. სამართალდამცველებს ძალის გამოყენებით გაყავდათ პარტიის ოფისის შესასვლელებიდან აქტივისტები, რომლებიც ერეკლეს მოედანზე დღეს დილით საპარლამენტო უმრავლესობის ხდომის დაწყების პარალელურად მივიდნენ. მატყუარებო წადით ამ შეძახილებით დახდნენ საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდების შემდეგ. აქციის მონაწილეები მმართველი გუნდის წევრებს და ქვეყნის მოსახლეობის მოტყუების გამო მათგან განმარტებებს ითხოვდნენ. ვითარება ადგილზე რამდენჯერმე უკიდურესად დაიძაბა. პოლიციამ ცოცხალ ჯაჭვში მოაქცია დეპუტატი ელენე ხოშტარიას, რომელსაც ქართული ოცნების ოფისთან მიახლოების საშუალებას არ აძლევდნენ. არაერთი შეტაკების დროს დაშავდა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ტელეკომპანია ფორმულას ოპერატორი. თამთადოლენჯაშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში სწორედ იმ ადგილიდან, სადაც დღეს დილით იყო მოვლენების მთავარი ეპიცენტრი. თამთა, რა ვითარება ახლა ქართული ოცნების ოფისთან და რა ხდებოდა უფრო კონკრეტულად? თამარ, 2 საათის განმავლობაში სწორედ მოვლენების ეპიცენტრი როსტომ მეფის სასახლის მიმდებარე ტერიტორია იყო. აქ უპრეცედენტო რაოდენობის სამართალდამცველი იყო მობილიზებული და ისინი ცდილობდნენ ამ სიტუაციის დამშვიდებას, თუმცა რისგან ამშვიდებდნენ სიტუაციას უცნობი. აქ ადამიანები მოვიდნენ იმისათვის, რომ საკუთარი პროტესტი დაეფიქსირებინათ იმ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, რაც ქვეყანაში ხდება და სწორედ მიეწვდინათ ხმა მმართველი გუნდის წარმომადგენლებისათვის, რომლებმაც ისინი კიდევ ერთხელ მოატყუეს. აქ დილიდან იმყოფებოდნენ როგორც სირცხვილიას აქტივისტები, ასევე მოძრაობა შეცვალეს აქტივისტები, ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები, რომლებმაც თავი მოტყუებულად იგრძნეს. რამდენიმეჯერმე მოხდა დაპირისპირება სამართალდამცველებსა და მათ შორის. ისინი ცდილობდნენ, რომ უფრო ახლოს მიახლოვებოდნენ სწორედ მმართველი გუნდის წარმომადგენლებს და შესაბამისად ცდილობდნენ, რომ განლაგებულიყვნენ სწორედ როსტომ მეფის სასახლის რამდენიმე შესასვლელთან. საპატრულო ძალებმა, საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებმა ისინი ტერიტორიიდან ძალის მეშვეობით გამოიყვანეს, რა დროსაც დაშავდნენ. ჩვენმა კამერამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გადაიღო და დავითვალეთ. სავარაუდოდ 10-მდე ადამიანი, რომელიც დაშავდა სწორედ საპოლიციო ძალის გადამეტებული სწორედ ძალადობის გამო. ერთ-ერთი მათგანი არის ასევე ჩვენი კოლეგა. ეს შეტაკება საპოლიციო ძალსა და სამოქალაქო აქტივისტებს შორის როსტომ მეფის სასახლესთან 2 საათის განმავლობაში რამდენჯერმე მოხდა. პოლიციელები ძალადობენ საკუთარ მოქალაქეებზე, ეს არის პირდაპირი ბრძანება გაცემული, რომ ჩვენ დაგვარბიოთ, ჩვენ გაგვისწორდნენ ფიზიკურად, აქტივისტების დაკავებას ცდილობენ, რომ გვცემონ აქციეს ადამიანები გაჭყლიტეს, აერი აღარავის აღარ ყოფნის, ეს არის პირდაპირი ბრძანება ბიძინა ივანიშვილის და გიორგი გახარიას, რომ ადამიანებს გაუსწორდნენ ფიზიკურად და არ მოგცენ საშუალება მივიდეთ ახლოს აი ამ შენობასთან, სადაც იმყოფებიან ქართული ოცნების მონები. არ გვეძლო პროტესტის საშუალება, ჩვენ ვიყავით და ვახდენით ბლოკირება შესასვლელის, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მიზანი. ახალგაზრდები ვისხედით ძირს, რომ მოახდინა ბლოკირება და პოლიციელები მოვიდნენ და გვათრიეს, რასაც ქვია პირდაპირ მნიშვნელობით და მე ვითომ ცინიზმი აქვს, რომ თხილად არ წაიქცეო, მაშინ როცა იატაკზე კი არა და მიწაზე მახოხიალეს და რა ვიცი მე ჭიდავა 5 პოლიციელი, მე მეუბნება რომ ვითომ ფრთხილად არ წაიქცეო და აი ამ ტყუილებით და რაღაც დებილური რაღაცებით ჩორს ვერ გავლენ და ყველას უნდა რცხვენოდეს, მათ შორის ამ პოლიციელებსაც. ჩვენ უბრალოდ ვაპირებთ რომ გაგვეკეთებინა სირცხვილის კორიდორები ჩასასვლელთან, ვიჯექით მშვიდად სასვენებით, მოვიდნენ პოლიციელები, აგუწიეს მიწიდან და გადმოგვიყვანეს და ეხლა ყავართ ეს შემოსაზრულები, ეს არ არის პროტესტის გამოხატვის თავისუფლება. როსტომ მეფის სასახლესთან ბოლო რამდენიმე საათის განმავლობაში მთავარის არაერთი გადამღები ჯგუფი მუშაობს და შესაბამისად ჩვენც მოვყევით ამ ჭყლეტვაში, შეიძლება ესე ითქვას და ჩვენი მისამართითაც იყო პოლიციელების მხრიდან ვთქვათ ძალადობის ფაქტები, თუმცა ჩვენ ვეცადეთ ჩაგვეწერა ვაჟა სირაძე, საპატრულო პოლიციის წარმომადგენელი, სწორედ რომელიც დილიდან იმყოფებოდა როსტომ მეფის სასახლესთან, როგორც ჩანს საპოლიციო ძალის ხელმძღვანელი აქ ძალადობის ფაქტებს ვერ ხედავს. არაერთხელ მოუწოდეთ, რომ ცენტრალური შესასვლელების ბლოკირებას ნუ მოახდენენ და გამოხატონ თავიანთი პროტესტი შვიდვითარებაში. შეუძლიათ არის მაგის საშუალება, რომ დადგნენ ნებისმიერ ადგილას, მაგრამ ნუ ჩაკეტავენ შესასვლელებს. მათ საჯაროდ განაცხადეს
რომ აპირებენ შესასვლელების ჩაკეტვას და სძლელობა ჰქონდათ რომ ჩაეკეტათ შესასვლელი და დაეკეტათ მოძრაობა. შესაბამისად, პოლიცია მოქმედებს თავისი მანდატის ფარგლებში და გააგრძელებს მოქმედებას. ვინც ეცდება რომ ჩაკეტოს შესასვლელები, გავიყვანთ ადგილიდან და მიუჩენთ ადგილს, სადაც შეუძლია გამოხატოს თავი. დაშავებულები იმყოფები, დაშავებულები არიან ბატონო ვაჟა, თან არაერთი და დაშავებული. აქ იმყოფება სასწრაფოს და პოლიციაც მიიღებს შესაბამის ზომებს. კანონი არ იყო ის ჭყლეტვა, ბატონო ვაჟა. საიკითხოთ კანონი სეკრეტის საკუთარ მოქალაქეებზე, ბატონო ვაჟა, ბატონო ვაჟა. ბატონო ვაჟა, რატომ იძალადეთ საკუთარ მოქალაქეებზე? კანონში წერია ეს ყველაფერი, რაც დღეს მოხდა. ყველა ადამიანები დაშავდნენ და სასწრაფო ვინ იძალათ? ანუ და დაიცვათ და არ უნდა სცემოთ. ეს არის და თქვენ დააფიქსირებთ ცემის ფაქტი? შეგიძლია წარმოადგინოთ? ერთი კადრი არსებობს, გოგონა იყო ცუდად და გაჩვენა კუთხეში ზის ეხლა და უწევს სასწრაფო დახმარება. თქვენ გაგეცით პასუხი. გადაეყვანათ გაგეცით პასუხი. როსტომ მეფის სასახლესთან გამართულ საპროტესტო აქციაზე ასევე იმყოფებოდნენ საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებიც. სწორედ ამ პარტიების ლიდერებს დღეს გადაადგილების საშუალება საპოლიციო ძალებმა არ მისცეს და ისინი დღეს აქციის მონაწილეებთან ერთად იყვნენ ალყაში. სამართალდამცავების სამწუხარო დღეს არიან იძულებულები რომ ემსახურონ ივანიშვილს. სხვანაირად ისინი ვერ იქნებიან იქ და ამიტომ თვალები გაახე ნორმალურად ჩვენ სწორედ ეგ უნდა შევცვალოთ რომ სამართალდამცავები ემსახურებოდნენ ხალხს და კანონს და არა ივანიშვილს. ამიტომ მთავარი პრობლემა არის ივანიშვილი და არა ეს ბიჭები. მათ ეს სამწუხარო დღეს უწევს. ახლა ტერიტორიიდან გაყავთ. ტერიტორიიდან გავყავართ რა თქმა უნდა. მოაწვევით ძალიან არ შეიძლება ხალხს მოაწვევით თქვენც არ მომაწვეთ გეხვეწებით რა ნუჭიდაოთ ბიჭებო მოაწვევით გოგოები არიან როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა მომისმინე ერთი წამი გაჭყლიტავთ ელენეს ეხა თვითონ იმაში რა ვეუნებთ ან გამოვიდეს არ რა საკეთებთ ეხა რა არის ეხა ეს არა მე აქედან არ დავიძრები იმიტომ რომ აი აქ ვდგავარ ეს არის ჩემი ადგილი პროტესტის საპროტესტო აქცია როგორც ხედავთ ახლა სწორედ როსტომ მეფის სასახლესთან დასრულებული არის სამოქალაქო აქტივისტებმა ოპოზიციის წარმომადგენლებმა უკვე ქვეყნის მთავარ გამზირზე გადაინაცვლეს ასევე ქართული ოცნების მთავარი ოფისის ტერიტორია უკვე დატოვეს საპოლიციო ძალებმაც მადლობა თამთა დოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნების ოფისიდან კი აქტივისტებმა და პოლიტიკურმა ლიდერებმა რუსთაველის გამზირზე უკვე გადაინაცვლეს იქ სადაც კარვების აქცია უკვე მეორე დღეა გრძელდება. აქციის მონაწილეები დაშლას არ აპირებენ, ვიდრე საუკუნის ტყუილის ავტორი ბიძინა ივანიშვილი და მისი პოლიტიკური გუნდი ვადამდელ არჩევნებს არ ჩანიშნავს. ანუკა ბუავა შემოგვიერთდება ახლა რუსთაველის გამზირიდან პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნების ოფისთან არსებული დაძაბული ვითარების შემდეგ სამოქალაქო მოძრაობა სირცხვილიას აქტივისტებმა უკვე კარვების ქალაქში გადმოინაცვლეს. რაც შეეხება კარვების ქალაქს, აქ სიტუაცია უცვლელია, იკრიბებიან ადამიანები, რომლებიც დღეს საღამოს 7 საათზე ისევ ერთად დადგებიან. რაც შეეხება კარვებს, როგორც ორგანიზატორები ჩვენთან საუბარში ამბობენ, ამ ტერიტორიაზე კარვები კიდევ დაემატება და უფრო მასშტაბური იქნება ის პროტესტი, რომელსაც ამ დროისთვის გამოხატავენ. მათ შორის ჩვეულებრივი მოქალაქეები. სირცხვილიას ორგანიზატორები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ისინი ერთად დადგებიან ერთის წინააღმდეგ იმისთვის, რომ ივანიშვილის ხელისუფლება ერთად გაუშვან სახლში. წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ბოლოდ აღარ ვაპირებთ არც მათ დანაპირებს მოусმინოთ, არც მათ შენიშვნებს უსმენდეთ და რაღაცა გავითვალისწინოთ მით უმეტეს. ჩვენ ბოლოდ ვიცით, რომ ჩვენ უნდა დაუბრუნოთ ხელისუფლება ხალხს და ახლა ქართულმა ოცნებამ უნდა მიიღოს ჩვენი პირობები, რომელსაც მას კი არა უბრალოდ ქვეყანას უყენებთ, ქვეყანამ უნდა აირჩიოს ძალიან სწრაფად, დროებითი მთავრობის მიერ აირჩიოს პროპორციული არჩევნებით ახალი პარლამენტი, რომელიც დაიწყებს ქვეყნის გამოგლეჯვას რუსული კლანჭებიდან და მის დაბრუნებას ევროპულ ორბიტაზე. ჩვენ თვითონაც ძალიან წუხართ, რომ ამ ზომებს უნდა მიმართოთ და ასეთი ფორმების გამოყენება გვიწევს, მაგრამ ის რაც ჩვენ ივანიშვილმა მოგვიწყო ესეთი ავანტურა, რა თქმა უნდა, ამაზე უკვე ჩვენ ვეღარ ვიქნებით ისეთი მშვიდობიანი და ისეთი დაუშვათ მობიერები, როგორიც და კრეატიულები, როგორიც აქამდე ვიყავით.
დღეს საღამოს 7 საათზე სამოქალაქო აქტივისტები და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები კვლავ დაიკავებენ რუსთაველის გამზირს და ერთად გამოხატავენ პროტესტს ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ. ისინი როგორც ამბობენ, აქ მნიშვნელოვანია მოვიდეს ბევრი ხალხი იმისთვის, რომ დაანახონ ხალხის ძალა ივანიშვილის ხელისუფლებას. ხვალ კი სამოქალაქო აქტივისტები პოლიტიკოსებთან ერთად ემზადებიან მასშტაბური აქციისთვის და ელოდებიან ადამიანებს იმისთვის, რომ შემოუერთდნენ მათ პროტესტს. მადლობა ანუკა ბუავა საუბრობდა რუსთაველის გამზირიდან პირდაპირ ეთერში. ქართული მარში კი პატრიოტთა ალიანსის მიტინგს უერთდება. ხვალ თბილისში მთავარი საპროტესტო აქციის პარალელურად შეკრებას აანონსებს ირმა ინაშვილის და დავით არხან-მოურავის გუნდი. ისინი 5 საათზე რესპუბლიკის მოედანზე იკრიბებიან. დღეს ცნობილი ხდება, რომ პატრიოტთა ალიანსის ამ შეკრებას შეუერთდება რადიკალთა დაჯგუფება ქართული მარში. ამ აქციის მთავარი მოთხოვნაც პროპორციული არჩევნების ჩატარება და ქართული ოცნების ხელისუფლების გადადგომა. პარლამენტში წარმოდგენილი ძალებიდან მხოლოდ პატრიოტთა ალიანსმა დაიკავა ეროვნული პატრიოტული პოზიცია და მხოლოდ მათი ქმედება პასუხობს ქართველი ერის ინტერესებს. ქართული მარშის ყველა წევრს ჩვენს მრავალრიცხოვან მხარდამჭერებს მოუწოდებთ, რომ შეუერთდეს პატრიოტთა ალიანსის მიერ დაგეგმილ საპროტესტო აქციას. პირველობისთვის ბრძოლის დრო არ არის. სამშობლოა გადასარჩენი, რაც მხოლოდ ეროვნულ ქართული ძალების ერთიანობით მიიღწევა. ძიმე პოლიტიკური კრიზისის ფონზე ევროპული საქართველო პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იღებს და საპარლამენტო სხდომებს ბოიკოტს უცხადებს. უმცირესობის წევრები სხდომებს არ დაესწრებიან, ვიდრე ხელისუფლება პროპორციული სისტემით არჩევნების ჩასატარებლად კონკრეტულ ნაბიჯებს არ გადადგამს. ევროპული საქართველოს წევრების შეფასებით, მაშინ როცა სახეზეა მწვავე საზოგადოებრივი პროტესტი, რომელიც გამოწვეულია საზოგადოების მოტყუებით და გადაგდების შედეგად და ეს გადაგდება უკავშირდება ხელისუფლების მიტაცებას, ჩვეულებრივ რეჟიმში საპარლამენტო ცხოვრება უკვე ვეღარ გაგრძელდება. აბსოლუტურად არაადეკვატური და მეათეხარისხოვანია დღეს საქართველოს პარლამენტი, საქართველოს მთავრობა ან რომელიმე პოლიტიკოსი მუშაობდეს სხვა საკითხზე, გარდა იმისა, თუ როგორ უნდა შედგეს ქვეყანაში პროპორციული არჩევნები, როგორ უნდა იყოს ის ჩატარებული სამართლიან რეჟიმში. სწორედ ამიტომ, რა თქმა უნდა, ნებისმიერი სხვა საკითხის განხილვაში მონაწილეობის აზრს ნამდვილად ვერ ხედავთ და სხვა პარტიებთან ერთად მუშაობთ წინადადებების მომზადებაზე, თუ როგორ შეიძლება კონსტიტუციაში ცვლილებების გარეშე მოხდეს ამ პროპორციული არჩევნების მიღწევა. არ ვაპირებთ ამ ეტაპზე არც ერთი ტიპის სხდომაში მონაწილეობას, არც პლენარზე, არც საკომიტეტო განხილვებში, სადაც არ იქნება განხილული პროპორციულ არჩევნებზე გადასვლის გზები. ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ კრიზისს ციხიდან ეხმაურება ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ოქრუაშვილი, რომელიც საკუთარ მიმართვაში წერს. 2020 წელს საპარლამენტო არჩევნების პროპორციული სისტემით ჩატარება ნიშნავდა ქვეყნის უკეთესი მომავლის შექმნას, სიღარიბის შემცირებას, ქვეყნის ხალხისგან დაცლის შეჩერებას და ბევრ სხვა კარგ რამეს. დაპირებაში ჩვენ ყველამ ჩვენი ფასი გადავიხადეთ. გავრილოვის ღამეს მაკო გომურმა და გიორგი სულაშვილმა თვალი დაკარგეს, ბევრ ტყვია და ხელკეტი მოხდა. მე და კიდევ 18 ადამიანს ციხის ფასად დაგვიჯდა. მისთვის ამ დანაპირების გამოგლეჯა. მე ჩემი ფასის გადახდის ციხეში მოხვედრის გამო 1 წუთი არ მინანია, იმიტომ რომ თვლიდი პროპორციული არჩევნები ჩემი და ყველა შვილებისთვის, ქვეყნისთვის უკეთეს მომავალს ნიშნავს. ივანიშვილის თაღლითობამ ყველას ჩვენი ქვეყნის მომავალი მოგპარა. თუ ვინმე ოდნავ მაინც წუხს ქვეყნის ბედზე და მის მომავალზე, შვილების კეთილდღეობაზე, ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ ქვეყანას ივანიშვილი უფსკრულში მიაქანებს და ჩვენ ყველას არა მარტო შეგვიძლია, არამედ მოვალეობაა ამას ხელი შეუშალოთ. კვირას 17 ნოემბერს და არა მარტო კვირას, ხანგრძლივად რამდენიმე დღის განმავლობაში ყველა ჩვენგანმა გვერდზე უნდა გადავდოთ პირადი ინტერესები და პარლამენტის წინ ქუდზე კაცი შევკრიბოთ, ივანიშვილს უნდა დავანახოთ ხალხის ძალა. ის, ვისაც ამის გათავისება და ამ საქმეში მონაწილეობა არ სურს, მას არ ესმის და არ აინტერესებს ქვეყნის მომავალი, წერს ირაკლი ოქრუაშვილი.
თოთახნის წინ საქალაქო სასამართლომ მეგობრის მკვლელობის ბრალდებით დაკავებულ ბექა კვიციანს აღმკვეთ ღონისძიებად ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. კვიციანი სამართალდამცველებმა რამდენიმე დღიანი ძებნის შემდეგ დააკავეს, მისი მეგობარი მანქანაში 14 ტყვიით ჩაცხრილული იპოვეს. გამოძიება განზრახ მკვლელობის და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების ფაქტზე მიმდინარეობს. რა მტკიცებულებები წარადგინა გამოძიებამ და რა ხდებოდა ხმაურიან სასამართლოს ხდომაზე თათია წოწონავა გვიერთდება ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. დიახ, ბრალდების და დაცვის ხარის კონკრეტულ მტკიცებულებებზე რთულია საუბარი, ვინაიდან მოსამართლე ნატახაჩიძემ ხდომის დაწყებიდან დაახლოებით 5 წუთში მიიღო გადაწყვეტილება, რომ პროცესი ბექა კვიციანისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდების შესახებ ეს პროცესი დახურულიყო, ამას კი წინ უძღოდა ბექა კვიციანის გარკვეულწილად არაადეკვატური ქმედებები სასამართლო პროცესზე, მან ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა მოსამართლეს, შემდეგ კი თავისივე ადვოკატს, მან ის ასევე არ დაემორჩილა პოლიციელებს, რის შემდეგაც ის გაიყვანეს სასამართლო დარბაზიდან. სწორედ ამის შემდეგ ადვოკატმა მიმართა შუამდგომლობით მოსამართლეს, რომ ვინაიდან ამ პროცესზე უნდა ემსჯელათ ბექა კვიციანის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, რაც გარკვეულწილად არის პირადი ინფორმაცია, ხდომა დახურულიყო, რის შემდეგაც მოსამართლემ დააკმაყოფილა დაცვის მხარის მოთხოვნა და ხდომა დაიხურა. Თქვენი დედებს ჩავატვის სახეში. ნაპოზრებოდი. მიჭეთ რაზე ისიც არის თქვენი დედები მოვყავთ. და შეგვიძლია. მე არ ვიცი რომ უნდა გავიყვანო სასმელი. დიახ, რაც შეეხება აღკვეთ ღონისძიებას, როგორც უკვე თქვით, ბექა კვიციანს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. დღევანდელ პროცესზე დაცვის მხარეს ჰქონდა მოთხოვნა, რომ მისი ჯანმრთელობის და ფსიქოლოგიური მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე ის დარჩენილიყო აღკვეთი ღონისძიების გარეშე, თუმცა მოსამართლემ დააკმაყოფილა ბრალდების მხარის მოთხოვნა და ის დატოვა წინასწარ პატიმრობაში. ხდომის შემდეგ კი პროკურორმა ჩვენთან გააკეთა დამატებითი განმარტება მოთხოვნასთან დაკავშირებით და თქვა, რომ ვინაიდან არსებობს მიმალვის საფრთხე და ასევე მსგავსი დანაშაულის განმეორებით ჩადენის საფრთხე, სწორედ ამიტომ მოითხოვეთ მათ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა. უშუალოდ სასამართლო პროცესზე მოხდა ჩვენი დაცვის ყოფის მხრიდან იმ მოცემულობის გამოვლენა, რაც დაკავშირებულია მის ძიმე ფსიქიკურ მდგომარეობასთან. აქედან გამომდინარე, კიდევ უფრო მწვავედ დგება საკითხი იმისა, რომ აუცილებელია დროულად მოხდეს შესაბამისი განჩინების საფუძველზე ამ ადამიანის მოთავსება სამედიცინო დაწესებულებაში. ჩვეულებრივ მიმართეთ თბილისის საქალაქო სასამართლოს ბრალდებულ ბექა კვიციანისათვის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შესახებ და ის არგუმენტაცია, რაც ჩვენ წარვადგენთ სასამართლოში, სრულად იქნა გაზიარებული და ბრალდებულს აღკვეთი ღონისძიების სახით შეერჩა პატიმრობა. და დღესვე განისაზღვრა წინასასამართლოს ხდომის თარიღი, ხდომა ჩატარდება წინასასამართლოს ხდომა ჩატარდება 2019 წლის 26 დეკემბერს. დიახ, ირკვევა, რომ ბექა კვიციანი წარსულში სამჯერ არის ნასამართლები ხულიგნობისთვის, ძარცვისთვის და პოლიციელზე დაუმორჩილებლობისთვის. რაც შეეხება დღევანდელ გადაწყვეტილებას, ადვოკატები მას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. წინა სასამართლოს ხდომა კი ამ საქმეზე 23 დეკემბერს არის ჩანიშნული. თათია წოწონავა საუბრობდა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შეერთებულ შტატებში გაემგზავრა. შალვა ნათელაშვილი კონგრესმენებს და სენატორებს ხვდება და მათ პირადად გააცნობს ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური კრიზისის მიზეზებს. შალვა ნათელაშვილის განმარტებით ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი მოსახლეობა და მსოფლიო თანამეგობრობა გადააგდო და ახლა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მას შესაბამისი სანქციები უნდა დაუწესოს. ვაშინგტონში დაიწყება
მაღალი დონის შეხვედრები შეერთებული შტატების კონგრესისა და სენატის თვალსაჩინო წარმომადგენლებთან აგრეთვე სტრატეგიულ ცენტრებში. ჩვენმა მოკავშირეებმა უნდა იცოდნენ, რომ ქართველი ხალხის დღევანდელობა და მომავალი ხელში ჩაგდებული აქვს ყაჩაღს, რომელმაც ქვეყანა გადააქცია ნარკოტრანზიტის, კრიპტოვალუტის, შავი ფულის გათეთრების, ტერორის, ბორდერიზაციის, ადამიანის უფლებათა მასობრივი დარღვევის, რეპრესიული რეჟიმის დამყარების სივრცეთ და ეს შესაბამისად უქმნის საფრთხეს მთელს მსოფლიო თანამეგობრობას და უპირველეს ყოვლისა ამერიკის შეერთებული შტატების სასიცოცხლო ინტერესებს რეგიონში მათ შორის. ქვეყნის პრემიერი კი პოლიტიკურ კრიზისს ისევ არ იმჩნევს, თუმცა ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლებს ბოლო გაფრთხილებას აძლევს. გიორგი გახარია სამინისტროს თანამშრომლებს შეხვდა და პრობლემური საკითხების გადაჭრის კონკრეტული გზების წარსადგენად ორკვირიანი ვადა მისცა. პრემიერის განცხადებით შემოსავლების სამსახურს და საბაჟოს არც ერთი შეცდომა არ ეპატიება და ლიმიტი უკვე ამოწურულია. უახლოესი 10-15 წლის განმავლობაში სამუშაო ადგილები განათლება და უსაფრთხოება იქნება ყველას გამოწვევა. ყველაფერ ამას სჭირდება ფინანსური სტაბილურობა და ყველაფერ ამას სჭირდება გამართული ფისკალური პოლიტიკა. შემოსავლების სამსახურს თავისი საბაჟოთი არც ერთი შეცდომა არ გეპატიებოდა. მე პირდაპირ გეუბნებით. გათავებულია ლიმიტი დასრულებულია, მორჩა. ბიუჯეტის შევსება. ხაზი ყველაფერი რაც არის დამოკიდებული ადგილობრივი ხელისუფლების ხარჯვით ნაწილთან. და ამის კონტროლი. ერთი საბაჟო, მეორე და შემოსავლების სამსახური მესამე. ის რაც ხდება თქვენთან, ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ამიტომ იცოდეთ, რომ უდიდესი ყურადღების ქვეშ იქნებით. და საპატრიარქოს განცხადება, რომელიც სასულიერო პირების მიერ გაკეთებულ მკვეთრ შეფასებებს ეხება, საუბარია დეკანოს დავით ისაკაძის და მისი მხარდამჭერი სასულიერო პირების მიერ მეუფე გრიგოლის მიმართ გავრცელებულ ვიდეო მიმართვაზე, რომელიც საპატრიარქოს განცხადებით მათთან შეთანხმებული არ ყოფილა. ასევე მიმართვაში ნათქვამია, რომ დეკანოს თეოდორე გაგნიძის ინტერვიუში ადგილი ჰქონდა ხონისა და სამტრედიის მიტროპოლიტის მეუფე საბას პოზიციის მიმართ კრიტიკას. ამის მიზეზი გახდა პოლიტიკური გაერთიანება გირჩის მიერ დაარსებული რელიგიური ორგანიზაციის ბიბლიური თავისუფლების გარდაცვლილი წევრისთვის წესის აგებისგან თავის შეკავება. ეპარქიალური საბჭო აფრთხილებს სასულიერო პირებს თავი შეიკავონ თვითნებური და შეურაცხმყოფელი განცხადებებისგან პრობლემური სიტუაციის შემთხვევაში კი მიმართონ საქართველოს საპატრიარქოს მცხეთა თბილისის ეპარქიალურ მუდმივმოქმედ კომისიას, რომელიც საპატრიარქოში განვითარებული მძიმე პროცესების ფონზე 13 ნოემბერს შეიქმნა. ოკუპანტების მიერ გატაცებული ვაჟა გაფრინდაშვილის ბედი, რომელიც ცხინვალის საპატიმროში იმყოფება ამ დრომდე გაურკვეველია. გატაცებული ექიმის ოჯახის ინფორმაციით, მათ ცხელი ხაზის მეშვეობით დაუკავშირდნენ და აცნობეს, რომ დასვენების დღეების გამო ახალ ინფორმაციას შაბათ-კვირას ვერ მიიღებენ. ოჯახის წევრების თქმით, ისინი ცდილობენ ვაჟა გაფრინდაშვილი ვადაზე ადრე გათავისუფლდეს, გატაცებულ ექიმს საოკუპაციო რეჟიმმა გუშინ ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. Зараз საუბრობთ, ანუ მე გვაქვს ინფორმაცია, მეტი მაგის მეტავს ჩვენ არ გვაქვს არაფერი სამწუხაროდ ცდილობენ, ანუ მოლაპარაკებებს, ანუ მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ანუ ეს ორთვიანი შეფარდა იმას ნიშნავს, რომ მოლაპარაკებები დამთავრდა. ყველა ცდილობს, რომ ორთვეზე ადრე გამოიყვანონ. ქართული ოცნება კი ცხინვალის რეჟიმის მიერ დაკავებული ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის გასათავისუფლებლად საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართავს მმართველი პარტია მოუწოდებს წითელი ჯვრის წარმომადგენლობას, რომ დაეხმარონ ქართველი ექიმის გათავისუფლებაში. მიაღწიეს არაადამიანურობის წვერვალს, იმითი რომ ექიმი ძევლად აიყვანეს და ჩასვეს ორი თვით იმ კაზემატებს, რაც ხდება, მე მგონი ყველამ ერთად ვიხილეთ. ეს არის მიუღებელი, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ. კულუარულად, შიგნით, გარეთ, ყველანაირი მეთოდებით, ოფიციალურ თუ არაოფიციალურ არხებით, რომ აქამდეც განცხადება, იმიტომ არ გაკეთებული, ყველაფერი კეთდებოდა არაოფიციალურ არხებით, რომ მკვეთრი განცხადება არ გაკეთებინა, რომ მაქსიმალიზაცია, მაქსიმალურად გაგვეზარდა იმის შანსი, რომ ოკუპანტები გონს მოეგებოდნენ და გამოუშვებდნენ ბატონ ვაჟას, მაგრამ ახლა როდესაც გაწყვეტილება მიღებულია, ყველამ უნდა ვეცადოთ საერთაშორისო საზოგადოებრივ მაქსიმალურ ჩართვით, არა მხოლოდ ოფიციალურ დიპლომატიური წრეებში,
მოღვაწეების, არამედ საერთაშორისო წითელი ჯვრის, არამედ ასევე ექიმების საზღვრებგარეთ, რომლის ძირითადი ფილოსოფია სწორედ ეს არის, რომ ექიმი ჯანმრთელობა სიცოცხლე არ იცნობს საზღვრებს. აი ეს ფუნდამენტური ადამიანური პრინციპი დაარღვევა ოკუპანტმა ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გვაჩვენა თავისი სახე. და ცოტა ხნის წინ ცნობილი ხდება, რომ ქართული ოცნებიდან დემარში წასული სოფიო ქაცარავა უმრავლესობასთან ერთად დეპუტატის მანდატსაც ტოვებს. ამის შესახებ ქაცარავამ სოციალურ ქსელში დაწერა: დღეს ძალიან მძიმე გადაწყვეტილება მივიღე, თუმცა ჩემი გადმოსახედიდან ეს არის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. დავტოვო საპარლამენტო მანდატი. ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და წარმატება ვუსურვოთ ჩემს ყოფილ თანაგუნდელებს და დიდი წარმატება და წინსვლა ჩემს ქვეყანას. წერს სოფიო ქაცარავა სოციალურ ქსელში. ტერორისტი ალბარა შიშანი იგივე ცეზარ ტოხოსაშვილი დაკავებულია. ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს ერთ-ერთი ხელმძღვანელი 12 ნოემბერს კიევში უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს და ამერიკის სადაზვერვო კომიტეტის მიერ დაგეგმილი ერთობლივი სპეცოპერაციის შედეგად აიყვანეს. უკრაინული მედიის ცნობით ტერორისტ საქართველოში ექსტრადირება ელოდება. ცნობილი ხდება, რომ ცეზარ ტოხოსაშვილი 2018 წლის შემდეგ უკრაინის ტერიტორიაზე ყალბი დოკუმენტებით ცხოვრობდა და ტერორისტულ დაჯგუფებებთან აქტიურად თანამშრომლობდა. უკრაინის უსაფრთხოების საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს მიერ დაგეგმილი სპეცოპერაციის შედეგად კიევის მახლობლად დაკავებულია ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს ერთ-ერთი ხელმძღვანელი ალბარა შიშანი. ცნობილია, რომ 2018 წელს ტერორისტი ყალბი პასპორტის მეშვეობით შემოვიდა უკრაინის ტერიტორიაზე და ყალბი დოკუმენტების საშუალებით მოახერხა უკრაინის ტერიტორიაზე დამკვიდრება. ჩვენი ინფორმაციით, ტერორისტი ამ დრომდე აგრძელებდა კონტაქტს თავის თანამებრძოლებთან და ასევე ხელმძღვანელობდა გარკვეულ რადიკალურ დაჯგუფებას. თავიდანვე ალბარას ჰქონდა თავისი დაჯგუფება, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად იბრძოდა. შემდეგ რამდენიმე წლის შემდეგ უკვე როცა ISIS-მა მოიკრიბა, ასე ვთქვათ, ძალები და გახდა დომინანტი სირიაში, უკვე ამის შემდეგ როგორც ვიცით, გახდა ISIS-ის წევრი. გავრცელებული ინფორმაციით შესაძლებელია საქართველოში მისი ექსტრადირება მოახდინა. ასეთი იყო მთავარი ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში 6 საათზე ვბრუნდებით. დროებით.